شوخدت იმ ხალხს ვინც ერთგულად ემსახურა სამშობლოს და სამწუხაროდ მიიღო ტრავმა. شوخდით მათ ოჯახებს. უაღრესად მნიშვნელოვანია რომ ქვეყანამ ამ ადამიანებს დაუბრუნოს ცოტა მაინც ზრუნვა იმ გმირობისთვის რაც მათ ჩაიდინეს მათ და მათ ოჯახებს. გარემო არაჩვეულებრივია მშვენიერია, კარგად არის მოწყობილი, მშვენიერი პერსონალი არის, ექიმები რომლებიც დიდი ყურადღებით და პატივისცემით ეპყრობიან ამ ადამიანებს და ცდილობენ რომ მათი რეაბილიტაცია მოახდინონ. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო და ემოციურად ამაღელვებელი იყო ეს შეხვედრა. ეს არის ის ცირედი რაც შეგვიძლია ჩვენ დაჭრილებისთვის გავაკეთოთ. ძირითადად აი ამ ნაკადში არის 2008 წელს ომში დაჭრილები. მათი აქ ყოფნა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ჩვენთვის, რომ ეს რაღაცა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ ადამიანებს და მე თვითონ ადამიანებისთვის ვინაიდან ოჯახის გარემოში დასვენება და გარკვეულ პირობებში ყოფნა, ეს არის ეს უდიდესი სარეაბილიტაციო სოციალური, ფსიქოლოგიური აღდგენა ადამიანისთვის სამხედრო მოსამსახურის. პრეზიდენტმა თვითონ გამოთქვა სრულიად მოსული ყოფნა, როგორ მიმდინარეობს ეს პროექტი, და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ყურადღება გამოიჩინა.